დღევანდელ ვიდეოში მე და თორნიკემ უნდა გავხსნათ უამრავი საჩუქრები, რომელიც Brawl Stars-მა გვაჩუქა. მოგესალმებით მეგობრებო, მეც იმედია კაი რაღაცებს დააგდებს, თან კარგა ხანი არ მითამაშია. გვექნება 6 ცალი ესეთი ულტრა ტროფი ბოქსის გახსნა, რომელიც არის თამაში ყველაზე საუკეთესო ყუთი და ასევე ჰაიპერჩარჯ წადროპების, საჩუქრების და უამრავი სხვა რაღაცის. ხო, თვითონ აკაუნტზე გახსნის. ხან თორნიკე, ხან მე და ვნახოთ, ვის უკეთესი იღბალი ექნება. კაი, ჩემ აკაუნტზე მოდი მე გავხსნი თუ შეიძლება პირდაპირ. და ვნახოთ რას დააგდებს. პირველად ვხსნი სხვა შორის ამ აკაუნტზე, იმიტომ რომ თასებს არ უმატებ და 21 კლიკი. კაია თუ არა, არ ვიცი, 207 ბლინგი, 55 ბლინგი, 102, 100 ბლინგებით მოგამარაგა. ოპა, ჯემები. აა, ციმციმე. ბიჭო, ან ცუდი არ არის, უბრალოდ. ო, მაგრამ მე მგონი სულ არა ციმციმებს. ო, კაკრას ელ პრიმოს სკინებზე ვლაპარაკობდით და ელ პრიმოს ულამაზესი სკინი დავაგდე, ამ სკინის ყიდოს ვაპირებდი, ახლა ერთი სკინი ღამინდა და ელ პრიმოს ყველა სკინი მექნება. მე მგონი ახლა მოხსენს სპინებს. ხო, მე მგონი. ხო და სპრეიები, ნუ ეს არა უშავს. მაინც ასწორებს, ეხა გავალ კაკრას ბლინგები ჩემი გროვდა და აუ არ მაქვს საკმარისი, ჩემები უნდა გადავიხადო. ეგ არის მეგობრებო, ბარემ ვიყიდოთ ეს ელ პრიმოს სკინის და უკვე ჩვენ გვაქვს ყველა ელ პრიმოს სკინი დღევანდელ ვიდეოში ეს არ მოხდება, ამას მერე გადავიდე. ნახეთ, უიმე. It was perfect. Perfect. კაი, უსეფ ჰაიპერჩარჯ სადროპი მოდი შენ გახსენი. მისტერ პისი მინდა ყველაზე მეტად. მისტერ პისი? წავიდა. ჰოპ, დაგიგდე. ო, შენთვის არ არის ცუდი. მე მგონი დაასუსტეს. ბლომა დაასუსტეს, მაგრამ მაინც არ არის ცუდი. გადავიდეთ შემდეგ აკაუნტზე. გადმოვედით Skyline Hardcore-ის აკაუნტზე და ჩემი Brawl Stars Hardcore-ის ვიდეო უკვე 100,000 ნახვაზე ავიდა, რაც ძალიან მაგარია და ამის მეორე ნაწილსაც გვპირდებით რომ გამოვა. მანამდე შევიდეთ და უამრავი პრიზები არის აქ, აქ უკვე თორნიკე გახსნის, ნუ მანამდე მე სტარდროპებს გავუწმინდავ, იმედი აქაც კაი რაღაცებს დააგდებს. ეპიკის მეტი. ხო, ბევრი ბრავლერი მყავს ძალიან დასაგდები. სულ ეპიკებსაც ვიგებს. ოი! და არ სპაიკი მაქვს, სპაიკის სკინია. ხო, მაგრამ სპაიკი დავაგდე ამ აკაუნტზე ლეგენდარი სტარდროპიდან. ო, მაქსი გავხსენი? არა, ცოტა მაკლი. კრედიტები მინდა ესე იგი. დააგდე. კაი, საჩუქარზე გადავედით. ჰოპ. სუპერი არის. კაი, კრედიტები გვინდა, ან ლეგენდარი მაინც ეს რა არის? არის სულიერებს აგდებს. კაი, კოინებიც ავიღოთ. ყველაფერს. და მითიკ სტარდროპი. ჰოპ. გილოცა. მითიკიდან ეს უნდა ვარდებოდეს. აი, 2000 ბლინგი, მშვენიერია და ლეგენდარი სტარდროპი. აბა. გთხოვ. ნუ კიდე სპაიკის სკინი მეგობრებო, მამარაგებს თამაში და კრედიტები გავხსენით მაქსი და რა ბრავლერს დავიწყებთ, ოპა, მაქსი გავხსენით, ნუ კაია, მაინც ეს უფასოს რო ჯობია თან გაჩუქეს. ეგრე გაგეხსნა. იქედან არ დაეგო. კაი, მორტისი არ მინდა ჰარდკორის აკაუნტისთვის, ჯობია მაქსი და ლეგენდარის ვიწყებ. რომელი ვარჩი, აბა შენ გენდობი. რა, ქრო. ეგ არის ქროუ დავედით. კაი, ჰაიპერჩარჯობსაც მე გავხსნი, აქ საკმაოდ მჭირდება ჰაიპერჩარჯები და ედგარის მართლა კაია შოუდაუნზე თან მით უმეტეს და გახსენით ოგო. მე დავაგდე 21 კლიკი, აბა ვნახოთ შენ თუ დააგდებ უკეთეს 21 კლიკი. სულ 21 კლიკი ვარდება ალბათ, ან არ აგენ ძალიან ბევრი. ო, ძალიან ბევრი ის დააგდე ბლინგი და ჯემები და ო, 10-ზე. ოპა, ულტრა ლერჯექი, მაგრამ აქედან ბრაულერები ვარდება, ეგ მაინტერესებს. მე მგონი. წავიდა. ნუ აქ მეც მეც აღარა ციმციმებს, როგორც ჩანს, ერთ სკინს აგდებს ხოლმე. მაგრამ აქედან არის მითიკ სკინს დაგდები შენსიც. კაი, გადავედით შემდეგ აკაუნტზე. გადმოვედით მეგობრებო ჩემს ჰირამინის აკაუნტზე და 500 რაღაცას მომაყრის ეხა, უცებ გავხსნით ამეებსაც და შემდეგ გადავიდეთ მთავარ პრიზებზე. ო! ეს ჯინია თუ მისტერ? აა, მისტერ პის სკინია. ო, გავბაგე? ეს ერთი უნდა ყოფილიყო აშკარად. მე მგონი. ეს გავბაგე. კიდე ხო არ არის? ოპა, ვასაკიო ჩემი. ხო. ეს რა არის? ოი, მომაყარა. აშკარად. კაი, ამ აკაუნტზე ყველაფერს შენ გიდოვებ. აა, სულ ყველაფერი? აა, ჩემი ჯერი არის? ხო. ხო, ყველაფერი შენია იმის გარდა. ეს სკინიც აიღებ არემ. ჯერი სავიღოთ. და ღმერთ თუ არ მოველოდი ამას? ეს ამდენ რაღაცას იძლევა? კაი, წავიდა. აჰა, რა გინდა? მითიკი გინდა თუ ლეგენდარი? რაც შენ გინდა, ლეგენდარი რა თქმა უნდა უკეთესი. ხო გითხარი. გუაცი ხარ, 500 კოინისთვის მადლობა. ეპიკი. აჰა, 100. ჰოპ. ჰოპ ნანინა. ნანინა. ჰოპ. აქედან ეს. აქედან ლეგენდარი საჩუქარი. სწრაფად გენი. აი ფაკი. TikTok. ნახე, გითხარი. არა, არა მართლებს. აი ეხა უყურე, მე მაქვს ნანახი, ეს მე გამახსენებინი. მარჯვნიდან მაღლა, მარცხნიდან დაბლა, მარჯვნიდან მაღლა და ეს რეალს გაგიხსნებინებ. თუ გინდათ, აქედან, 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 ეს სუპერ ერის იყო. ეპიკი სუპერი არის. წავიდე, აბა გახსენი. მითის გავხსნი ჯერ. და სემი! სემი. Let's go! ეგ არის. აი, მითიქს მე გავხსნი. მაშინ. და 500 კოინი. მაგარია იქონია ძალიან. კაი, ამასაც მე გავხსნი. და იმასაც. ჰაიპერჩარჯი! ბროკზე. ცუდი ჰაიპერჩარჯი აქვს ბროკს მეესხება. მეც, მაგრამ კრეიტები არ მეიზღება. კაი, მესამე აკაუნთი, რამე კაი დააგდე, გეხოცები, უკეთეს ველოდები. ისე 21 კლიკი, ანუ ან ცუდი არის, ან სამჯერ გაგვიმართლოს ეს ისეთ. კაი. 20 მციმე. ბიჭო, ოპა! არა. სკინი შემეშალა, მეთქი ნანის 200 ჯემიანი სკინი მეგონა. მაგრამ ესეც ახალი სკინია, not bad. იდეალს მციმა. ნუ, უკეთეს ველოდებოდი, ყველაზე მაგარი ყუთი თუ ეს არის, ვაფშე არ იღებს რომ მაგდენი თასი აძიო. გადავედით ბოლოს წინა აკაუნტზე. გადმოვედით მეგობრებო ჩვენს ბოლოს წინა აკაუნტზე და უფასო ლეჯენდარი საძროპი და MZ სკინი. ამ აკაუნტზეც ყველაფერს მე გავხსნი და ბოლო იქნება თოკოს აკაუნტზე. და ის გახსნის ყველაფერს. წავიდა. თორნიკე რა ერთი დავაგდო მალე. 4-ით დააჭრე. თორნიკე რა ერთი დავაგდო. ლეჯენდარი და 4-ით დააჭრე ერთად. ხედავ ლეჯენდარია. ფაქტიურად. და დავასპიდრანოთ ამის გახსნა არ გვაინტერესებს, იმიტომ რომ მითიკი ამოვა და აქედან PowerPoint-ები. რაღაც მითიკს ადროპი და აქედანაც PowerPoint-ები, საჩუქრები. ჰოპ ჰოპ ჰოპ. ოპა, გეხვეწები. გეხვეწები? ჯანდაბა. უყურე როგორ უნდა ეგ. აქედან გავუსმე, გამოუსმე ვითომ შინაურიაო. კარგი, მაშინ ესე. უიმე. და ლეჯენდარის სადროპი, ხალხო, დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი და აქედან დავარდება სპაიკი, უყურეთ? და დისლაიქეთ. არ დავარდა. ჯანდაბა. 500 კრედიტი, აბა რა ბროულერს გავხსნით, ქროუს ვერა. ჰაიპერჩარჯი? ჰაიპერჩარჯი რა გინდა? არაფერი. და არაფერი. MZ სკინის დავაგდით. და 21 კლიკზე მეტი. გეხვეწები. 21 კლიკი მეგობრებო ისევ. მგონი სულ 21. დავასპიდრანოთ. ეს რა არის? 7-ზე ლუ სკინი. ოპა, ლუ. ის არის ცუდი იყო ეს 7-ზე აგიციციმა. ანუ 21 კლიკი ცოტა არის როგორც ჩანს. ხო. სკინი ვინაჩუქა რა საინტერესოა. ამაებსაც გავხსნით მეგობრებო. წავიდა აქედან დაიწყე. სამს ერთად მოხსნით თოკო. რატომ? ერთი გაიხსნება. არ გაიხსნება. ოპა! ტენტაკლებონი. ეხლა მეორეს გაიხსნება, ოკეი? მაგარია. სერიოზული ბიჭი ხარ შენ. ფრანკეს სადროპი, აქედან შეიძლება დავარდეს ფრანკეს სკინი. არაფერი. ოპა. სერიოზული. კაი, აქედან დავარდება არაფერი და აქედან დავარდება ერთი მითიკი. მწვანე ფერი. სულ მინიმუმ მითიკი მინდა მაინც. ოპა. ხო, მითიკი მაინც. ოპა! ეს სპრეი ხო გინდოდა შენ? ხო, მოცნებოდი. თოკოს თავის აკაუნტზე პრიზები აღარ დახვდა, იმიტომ რომ აღმოჩნდა რომ თავისმა ძმამ გაუხსნა. აუ, რატო გამიხსნა? თორნიკეს თავისმა ძმამ გაუხსნა მეგობრებო, ამიტომ. აჰა. აი ეს. ვიყიდით აი ამ ულამაზეს პოკოს და ნახეთ რა სკინი დავაგდეთ. დააგდო 21 კლიკიდან, სულ არ ველოდებოდი, მართლა. ახი რა ზესკი, ამას ყიდულობ? და მეორე სკინის დავაგდეთ მეგობრებო, ეს რა ნახეთ. გახსნა იყო? აა, სპარკია თანამღამე. ხო, სპარკის ის არის. დღეისათვის სულ ეს იყო მეგობრებო, დაუცილებლად დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, მოდი ავიდეთ 700 ლაიქზე.